რამდენიმე წუთში წელს უკვე მეცხრე ფესტივალი არდგენი გამართება, ფესტივალი ყვარელში გამართება და რომელსაც ჩემი კოლეგა ესწრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თიკა, დაიწყო თუ არა უკვე ფესტივალი? ეს ყველაფერი ჩვენს ყოფაში ცოცხალი სახით არსებობს და ყველაზე მთავარი мотиваცია ჩვენი მხრიდან ორგანიზატორების მხრიდან იყო ის რომ ხალხურ შემოქმედებას პოპულარიზაცია გაწეოდა ახალგაზრდა თაობაში. ყოველ წელიწადს ვღებულობთ მონაწილეობას ამ ფესტივალზე და უზომოდ მაყოფილები ვართ იმდენად რომ ყოველთვის გვემატება რაღაც თითო საფეხურით ზეით ვიცევთ გამოსილებას უფრო მეც ვიზენთ. კახეთის შემდეგ არდგენი უკვე გადაინაცვლებს დასავლეთ საქართველოში 6 ივლისიდან კონცერტები გაიმართება გურიაში, სამეგრელოსა და იმერეთში. 12 ივლისს კი არდგენის რეგიონალური ტურნე დასრულდება ფოთში. შემდეგ კი ტრადიციულად ფესტივალი უკვე თბილისში გადაინაცვლებს, სადაც 21-დან 29 ივლისის ჩათვლით კონცერტები გაიმართება ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სადაც მონაწილეობას როგორც ქართველი, ასევე უცხოელი შემსრულებლები მიიღებენ. მადლობა თიკა, ეს თიკა წერეთელი იყო.